მაგასაც მემით. ეს ჰეშტეგია გადაცემა შენზე და ყველაფერზე რაც შენ სირგული ხდება. ჩვენ ვართ ჰეშტეგელები მაგდა მაროშვილი და გიგა ჯიჯოვაძე. ჩვენ მაუწყებლობთ როგორც სატელევიზიო ასევე ინტერნეტ ეთერის საშუალებით გადაცემების მიმდინარეობისაც შეგიძლიათ მოგწეროთ გადაცემის ოფიციალურ Facebook გვერდზე, დაგვიტოვოთ კომენტარები და გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით. ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველი ჰეშტეგის თემა ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში საქართველოს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის ვიზიტი და კამპანია კონსტიტუცია ყველასთვის. კონსტიტუცია ყველასთვის შეხვედრის ფარგლებში სტუდენტებს ქონდათ საშუალება მათთვის მნიშვნელოვან და საინტერესო კითხვებზე პასუხები ქვეყნის პირველი პირისგან მიიღოთ. შეხვედრისთვის თვალყურის დევნება საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის პირდაპირ ეთერის საშუალებით იყო შესაძლებელი ინტერვიუს დასრულების დასრულების შემდეგ ჩვენი გადაცემის ჟურნალისტი მარიამ ბოლკაზე გაისაუბრა იქ ყოფ სტუდენტებს და შეეცადა გაერკვია რამდენად შედეგიანი და ნაყოფიერი გამოდგა პრეზიდენტის ვიზიტი. ნახოთ ვიდეო. როგორც სტუდენტისთვის რამდენად მნიშვნელოვანი არის რომ პრეზიდენტი საუბრობს სტუდენტებთან საკონსტიტუციო ცვლილებებზე? ჩემი აზრით სტუდენტებიც საზოგადოების წევრები არიან და რა თქმა უნდა პრეზიდენტმა უნდა ისაუბროს. მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ახალგაზრდა უნდა ჩაერთოს სახელმწიფო საქმეებში, ჩემი აზრით, იმიტომ რომ მომავალი ვარ ჩვენ და ჩვენ გადავწყვიტოთ დღეს საქართველოს ბედი. არ ვიცრებოდი, რადგან ლექციები მქონდა. აი, გაინტერესებდა ისე ზოგადად რაზე ილაპარაკი. იურისტებთან დაკავშირებით იყო და ბევრი საინტერესო შეკითხვა დაესვა და პასუხიც შესაბამისი გაიცა. მე შეკითხვა დაუსვი პრეზიდენტს შემდეგი, რომ რამდენად უქმნის ჩვენ დემოკრატიას პრეზიდენტის არაპირდაპირობის არჩევა. კონსტიტუციასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვა მქონდა, თუმცა დროის უქმობის გამო ვერ მოვედი და ძალიან მაინტერესებდა ის ცვლილებები, თვითონ თავის მის პოზიცია მაინტერესებდა ცვლილებებთან დაკავშირებით. პრეზიდენტს იმ კითხვას დაუსვამდი, რომ აი მაგალითად უნივერსიტეტში ახლა ახალგაზრდები აბარებენ, გრანტით აბარებენ და შემდეგ უკვე ეს გრანტი იხსნება. პრეზიდენტს ეკნებოდა ამაზე პასუხი, თქვენ როგორ ფიქრობთ? არ ვიცი, შეიძლება ეკნებოდა, იმიტომ რომ თვითონ პრეზიდენტიც ჩვენი გიორგი მარგველაშვილის რექტორი იყო ერთ-ერთი უნივერსიტეტის, ამიტომ შეიძლება ეკნებოდა რა. ანუ უფრო მეტად განათლების სისტემასთან დაკავშირებული კითხვები ქონდათ ვიდრე კონსტიტუციაზე. კი, მე მაგაზე მეკნებოდა. ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი, რომელიც დღეს პრეზიდენტმა გააჟღერა, რა იყო? ალბათ ის რომ პრეზიდენტის უფლებები ასე თუ ისე რამდენად შეიძლება შევიწროვდეს. პრეზიდენტის ეს მესეჯები ცოტა არ იყოს მიუღებელი, იმიტომ რომ თავ მან საკმაოდ არადემოკრატიული სულები დაგვამახსოვრა თელია 4 წლის განმავლობაში თავი. მაინც პრეზიდენტი არის პრეზიდენტი და მისი ნებისმიერი აზრი არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის არის ჩვენი პრეზიდენტი. სტუდენტები არიან ყველაზე მოუსყიდავი ადამიანები და მათთან ურთიერთობა აუცილებელია ნებისმიერი რანგის ადამიანისათვის და სულად მოიქცა მე მგონი. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ რა ცვლილებები შედის კონსტიტუციაში? ჯერჯერობით არანაირი. ვინ უნდა ირჩევდეს პრეზიდენტს თქვენ როგორ ფიქრობთ, ხალხი თუ პარლამენტი? საზოგადოება. ჩემი აზრით რა თქმა უნდა ხალხი. ჩემი აზრით საზოგადოება. პარლამენტს ეთქო საზოგადოება ირჩევს. რა თქმა უნდა და პრეზიდენტს საზოგადოება უნდა აირჩიოს. ჩემი მოსაზრება ეს არის. არგუმენტი არა მაქვს, უბრალოდ ხალხი უნდა ირჩევდეს საქართველოს პრეზიდენტს. არის ქვეყნები, როდესაც პარლამენტი ირჩევს და როდესაც ხალხი, ორივე დასაშვებია და ჩემი აზრით ის მისაღები უფრო რომელი? ხალხის აზრი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ამ შემთხვევაში პარლამენტის. ჩვენ არ ვიყოფებით დემოკრატიის იმ განვითარების ეტაპზე, რომ პრეზიდენტი არაპირდაპირ წესით აირჩიოს. ხალხს უნდა ქონდეთ თავისი არჩევანის უფლება და ეს უნდა იყოს ნათელი თავიანთ არჩევანში. პრეზიდენტი უნდა იყოს ყველაზე მთავარი წამყვანი სახელმწიფოში, იგი მმართველი და მთავარი. პრეზიდენტის მთავარი ფუნქცია რა უნდა იყოს თქვენი აზრით? პრეზიდენტის მთავარი ფუნქცია უნდა იყოს ის, რომ იზრუნოს ერზე, სახელმწიფოზე და ხალხზე, ჩვენზე, მომავალზე. როგორც ჩანს, საკმაოდ საინტერესო იყო, კი ბატონო. სტუდენტებთან შეხვედრის შემდეგ პრეზიდენტი ჰეშტეგის გუნდს ესაუბრა საკონსტიტუციო ცვლილებებსა და სხვა აქტუალურ თემებზე. ამ ინტერვიუს სრულად გადაცემის მეორე ნაწილში შემოგთავაზებთ. ხელუწყობით გადაცემის მეორე ნაწილსა ინტერვიუს. გადაცემას მნიშვნელოვანი და აუცილებელი ჰეშტეგით ვაგრძელებთ. როგორც ვიცით, საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში დამინძურების ხარისხი დასაშვებ რაოდენობას აღემატება. ქვეყნის მასშტაბით ავადობისა და სიკვდილიანობის პროცენტები შესაბამისად საკმაოდ გაზრდილია. რამდენად ფლობს საზოგადოება ინფორმაციას ჰაერის დაბინძურების შესახებ და რა არის ამ ყოველფრის გამოწვევი მიზეზი? აი ამ ინფორმაციებს ჩვენ კი მეტანი. ბოლეებსის მანდილზე რეგისტრირებული ავტომობილების რიცხვი თითქმის 50%-ით გაიზარდა ჰაერის ხარისხის
გამოჯობესებასთან ერთად მხოლოდ ხულ ქალაქშიათ დადგმული გამზომები თბილისში, ქუთაისში, რუსთავში, ჟესტაპოში და ბათუმში. ავტომობილების ეკომართვის წესების დაცვით შეგვიძლია საწოვის მოხმარება და შესაბამისად არის დაბინძურება 20% შევამციროთ. Filter G ეს არის საინფორმაციო სივრცე, რომელიც მოსახლეობის ცნობიერების ამაღლების მიზნით შეიქმნა. ვებ გვერდზე თამოყრილია ჰაერის და მდგომარეობასა და დაბინძურებაზე ყველა ინფორმაცია, ამასთანავე მოქალაქეებს შეუძლიათ შეძლების და გვარად გაეცნონ ჰაერის დაბინძურებაზე ნებისმიერი ნებისმიერ საკითხს. Skype-ით გვერდდება თბილისიდან ჰაერის ფილტრის კოორდინატორი და მკვლევარი მარიამ გამხარაშვილი. მოგესალმებით მარიამ. მოგესალმებით. გამარჯობა. მარიამ, საინტერესოა, როდი შეიქმნა ეს პროექტი და როგორ ფიქრობ, რამდენად აუცილებელი იყო აი ეს გავსი ინფორმაციული პორტალის შექმნა, იმ პორტალის შექმნა, სადაც ადამიანებს ექნებოდათ საშუალება დეტალურად გაცნობოდათ ინფორმაცია საერთ დაბინძურების შესახებ. Just a Georgia's პოზიცია, რომელიც მონაცემ პოზიციაზე მუშა. შესაბამისად, ჩვენ წელს გადავიდეთ დასავლეთ მარცხნის ინსტიტუტის თანაშერით, გამოკეთებინა ზეციანი პროექტი და კონკრეტულად ამ პროექტისთვის შეგვერჩია ისეთი მნიშვნელოვანი თემატიკა, როგორიც იყო ჰაერის დაბინძურება, რადგან როდესაც დაიწყეთ ძიება ინფორმაციის ამ დაკავშირებით, ესე ერთიანი ინფორმაცია არსად არ არსებობდა ჩვენ თვითონ ცია. სხვადასხვა სამთავრობო და არასამთავრობო სტრუქტურებთან ინფორმაციის გამოთხოვა, ის იმკვლევების შეგროვება, რაც ამ თემაზე იყო შექმნილი და შემდგომ უკვე გაგვეკეთებინა ვიზუალური მასალა, რომელიც მარტივად გასაგები დასაქმელი იქნებოდა საზოგადოებისთვის და მიგვეწოდებინა ეს ერთ ციფრში. სწორედ ამ მიზნით შეიქმნა ფაერი და დღესდღეობით უკვე ნებისმიერ ვალ შეუძლია შევიდეს ფილტრ პეტილიჯზე და გაეცნოს ინფორმაციას თუ რა მდგომარეობა ამ კუთხით საქართველოში, ასევე გაეცნოს ინფორმაციას თუ რა არის თავი დამაბინძურებელი და თავად როგორ შეუძლია საზოგადოებაში შეამცირო გარემოს ზემოქმედება და თვითონ მიიღოს მონაწილეობა ჰაერის დაბინძურებაში, ჰაერის დაბინძურების შემცირებაში წვლილის შეტანის კუთხით. მარია, ვიმუშაობდა ამ პლატფორმის შექმნაზე, საინტერესოა ის ადამიანები ვინც და რა იყო მთავარი მიზანი ამ პლატფორმის შექმნის? როგორც ვთქვი, მთავარი მიზანი იყო ერთიანი საინფორმაციო სივრცის შექმნა ამ თემასთან დაკავშირებით და ასევე მარტივი და მარტივად არსაქმელი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ის კვლევები ხშირ შემთხვევაში, როდესაც რომელიც ამ თემაზე ჩვენ გვხვდება, ხოლმე არის ეს რაღაცა ანგარიშები ან სტატისტიკური მონაცემები, რომელიც ჩვეულებრივი ადამიანისთვის შეიძლება ძალიან რთულად გასაგები იყოს. სწორედ ამიტომ ჯამსტარტმა ჩათვალა, რომ ეს სახალისო მარტივად საინტერესოდ გამოეხატა და უკვე ინფოგრაფიკების, ფაქტების, ანიმაციების და ასე შემდეგ სახით დაედო და განეთავსებინა საინფორმაციო პლატფორმაზე. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ თანამშრომლობთ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რა თქმა უნდა სამთავრობო სტრუქტურებთანაც, რომლიდანაც ვითხოვ ჩვენ სტატისტიკურ ინფორმაციას და იმ კვლევებს, რომლებზეც ისინი მუშაობენ და ძალიან აქტიურად არის ჩართული 4 არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ამ პროექტში ჩვენი პარტნიორია და ერთობლივად ვცდილობთ დავამუშაოთ ეს ინფორმაცია და შემდგომ უკვე მარტივი გასაგები ენით მივაწოდოთ ეს საზოგადოებას. მარიამ, ჩვენ დღეს დავინტერესდით, რამდენად ფლობს საზოგადოება ინფორმაციას ჰაერის დაბინძურების მაჩვენებლის შესახებ, შესაბამისად ჩავატარეთ გამოკითხვა. და შეგვიძლია ახლა ნახოთ, ქოზე მუშაობდა ამ თემაზე და ვიხილოთ. განსაკუთრებით მოუსმინო და შემდეგ ისევ გავაგზავნოთ საუბარი ამ საკითხთან დაკავშირებით. ელემენტარული ნაგვისყოფში რო ჩავყაროთ ნაგავი, ეგეც საკმარისია. არის ადგილები, სადაც საერთოდ არაა ნაგვისურნები. მაგ ადგილებში ყველა აგრებს მაგალითად და დაბინძურებს ყველაზე მეტად გარემოს თქვენი აზრით. ადამიანი. სიგარეტის ბიჩოკებია ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს ქალაქის დაბინძურებაში, ანუ სიგარეტის ბიჩოკებს ყრიანი იქ, სადაც არ უნდა დაიღაროს წესი. ყოველთვის ვცდილობთ უკი ხედავ იმეს, რაიმე მომზადებული აქ ხელში გადასაგდებას, მიუცა შენიშნა რომ არ დაანაგვიანოს და
ყველაფერი შეხება ეს ზღვასაც ჰაერსაც. ჰაერი ყველაზე მეტად რატო ბინძურდება რა ქმედებით თქვენ? საქართველოსში გამონაბოლქვით ალბათ, იმიტომ რომ ბევრი გაუმართავი მანქანა ტექნიკური. რეაგირება გაქვთ როცა გარემოს აბინძურებენ ირგვლივანო? ძალიან ძალიან ცუდი რეაგირება მაქვს, შეიძლება იყოს არავითარ შემთხვევაში არ გამიტარებია ეგეთ ფაქტი, რომ შენიშნა არ მიმეცეს, ან მე თვითონ არ ამეღოს, არ გადამეღდოს ნაგავია. ყველა თავის ნაგავს უნდა მიხედოს. ჩემი აზრით ადამიანები უნდა შევიცვალოთ პირველ რიგში. ანუ თითეულმა ჩვენგანმა უნდა ვიზრუნოთ, რომ არ დავანაგვიანოთ გარემო. მთავრობამაც ხელი უნდა შეგვიწყოს ამაში, უნდა დააწესოს თუნდაც ჯარიმები. აი ღვეძე როგორც იყო მაგალითად, ჯარიმა დააწესეს და ყველა იკეთებს ღვეძს. აი ეგ რო გააკეთონ კარგი იქნება რა. ინდოეთში ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს, შესაბამისად დაბინძურების ფაქტებიც მეტია, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ დავგოთ ხეები, ვაწყოთ აქციებს გარემოს დასაცავად. საზოგადოებრივი ცნობიერება უნდა ამაღლდეს პირველ რიგში ამასთან დაკავშირებით, თორემ ისე უძლურები ვიქნებით ყველანაირად. ну იცი თუ არა რამე ფილტერ ჯიზე? არა, სამწუხაროდ არაფერი არ გამიგიასა. გარემოს დაცვას ეხება ეს საიტი? ძალიან კარგია, გარემოს დაცვა აუცილებელია. გარემოს დაცვის ინსპექციის საიტი, ვიცი, ერთადერთი იმასაც წავაწყდი და ეგ იყო. ფილტერ ჯი, რაზე შეიძლება იყოს ეს საკითხი და ფილტრის დანიშნულება ზოგადად გაფილტროა გასუფთავება და თან რადგან გარემოს უკავშირდება ალბათ გარემოს დაცვასთან. კი ბატონო, გარემოს დაცვის ერთ-ერთი საიტი არის, სადაც არის მოცემული ყველა ინსტრუქცია, როგორ უნდა დავიცვათ გარემო. მარიამ, გესმოდათ ალბათ სამწუხაროდ მოსახლეობის უმეტესობას არ აქვს ინფორმაცია თქვენი ესეთი სასარგებლო საიტის შესახებ. საინტერესოა როგორ აპირებთ აი ამ საიტის პოპულარიზაციას. ეს შესწორება შევიტან ფილტრჯი სამწუხაროდ ამ ეტაპზე არ არის გარემოს დაცვითი პორტალი, ეს არის კონკრეტულად ჰაერის პრობლემატიკაზე მიძღვნილი საიტი, უბრალოდ მაყურებლისთვის უფრო გასაგები იყოს. ჩვენ ეს საიტი გაეშვა სადღაც ერთი თვის წინ, ასე აქტიურ ფაზაში გადავიდა და ძალიან აქტიურად ვარ სოციალურ ქსელებში ჩართული იმაზე მუშაობაზე, რომ ეს საიტი უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს და საიტს აქვს ესეთი ინტერაქტიული ფუნქცია ჩაშენებული, სადაც ადამიანს შეუძლია თვითონ შევიდეს და ნახოს რითი შეუძლია თავად მიიღოს და მონაწილეობა ამ პრობლემის გადაჭრაში. სწორედ ასეთი ინტერაქტიული ქმედებებით, როდესაც ჩვენ არამარტო ინფორმაციას ვაწვდით, არამედ ვთხოვთ მათ, რომ ჩაერთონ, გამოწვევა მიიღონ ჩვენგან, შემდგომ გადააზიარონ ეს სოციალურ ქსელებში და თავიანთ მეგობრებსაც ამცნონ ამის შესახებ, თვით რომ ეს დაგვეხმარება უფრო მეტ ადამიანს ივაწვდინოთ ჩვენი სათქმელი. ასევე გეგმავთ რაღაც დავიდეთ ქუჩაში, ჩავატაროთ ჩვენი მოკლე გამოკითხვები, პატარა ბანერები გამოფინოთ ქალაქში და უკვე არა მარტო სოციალურ ქსელი მოვიცვათ და რაღაც ბეჭდური მედია იქნება ეს თუ ისეთი საშუალება, რომელიც თქვათ ინტერნეტ სივრცეში არ კონცენტრირდება, ის აუდიტორიაც მოვიცვათ, ვინდა რაღაც სტრიტ არტი გავაკეთოთ და ასე შემდეგ. ანუ პროექტი ზაფხულის ბოლომდე მიმდინარეობს და ძალიან ბევრი ახალი იდეა გვაქვს, თუ როგორ შეიძლება სხვადასხვა სახის აუდიტორიის ჩართვა ამ პროექტში, რომ ყველამ გაიგოს ამ ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემის შესახებ და მიიღოს ის ინფორმაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მარიამ, საინტერესოა, ალბათ რამოდენიმე ხანია უკვე არსებობს ეს პროექტი და ზოგადად გამოხმაურების შესახებ მინდა რო გითხოთ, რა დამოკიდებულება აქვს იმ ადამიანებს, ვინც უკვე ესტუმრა თქვენ საიტს და ნახა და დარეგისტრირდა? ჩვენ როდესაც დავაანონსეთ ამ პროექტის შესახებ, ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო იყო ის ფაქტი, რომ ისეთმა მცირე ინფორმაციამაც კი, როგორც ანონსი იყო, ძალიან დიდი გამოხმაურება ყოლა, ძალიან ბევრი გადაზიარება ქონდა ამ პოსტს და შემდგომ უკვე საიტი რომ გავუშვით, დღესდღეობით უკვე ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პოსტები ჩვენს სოციალურ ქსელში სწორედ ამ თემატიკასთან დაკავშირებული პოსტებია ხოლმე, როდესაც ვაზიარებ და ასევე გვაქვს სადღაც 200-ზე მეტი გამოწვევის მიმღები ადამიანი, რომელიც ვთქვათ ჩაერთო ისეთ მარტივ გამოწვევაში და დაგვეთანხმა, რომ იგი შეამცირებდა გარემოზე ზემოქმედებას, მაგალითად ისეთი ქმედებით
როგორც არის ელექტროენერგიის უფრო ნაკლები მოხმარება, ტელეფონის გამორთვა ღამე თუ მას არ ხმარობ, ან კომპიუტერის გამორთვა, ან ველოსიპედის გამოყენება თუ მოკლე მანძილზე მიდიხარ, ან ფეხით სიარული და ასე შემდეგ. შესაბამისად საზოგადოებას ძალიან აწუხებს ეს პრობლემა და ძალიან ვთვლით, რომ სწორი დრო იყო, იმიტომ რომ თქვენი სიუჟეტიდანაც ჩანდა, ეს საზოგადოება თავადაც არის შეწუხებული ამ მდგომარეობით და ინფორმაციის მიწოდება სწორედ ამ პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია. აი, მაგრამ ზუსტად ეგ მინდა გკითხოთ იმ ადამიანებმა, რომლებმაც არ იციან არც თქვენი საიტის შესახებ და ზოგადად ამ ორგანიზაციის შესახებ, რომ უთხრათ როგორ დარეგისტრირდნენ საიტზე, როგორ ხდება ეს ყველაფერი. აი, მოკლედ და ძალიან მარტივად, რომ ან მოკლედ და ლაკონურად, მარტივად რო აუხსნათ ადამიანებს, როგორ დარეგისტრირდნენ იმ საიტზე. რეგისტრაციას არ საჭიროებს თვითონ ეს ინფორმაციის მიღების პროცესი, ფილტრ წერტილი G-ზე ნებისმიერი ადამიანი რომ შევა, შეუძლია მიიღოს ინფორმაცია, გაეცნოს საინტერესო ლამაზ ვიზუალურ მასალას, რომელიც ძალიან დატვირთულია ინფორმაციით, მაგრამ ამავე დროს ძალიან მარტივი აღსაქმელია. და ამის შემდეგ არის ძალიან მარტივი ღილაკის, რომლის დაჭერითაც ჩვენ ვეკითხებით ადამიანს, მათაც ხომ არ აქვს სურვილი ჩაერთონ ან გახდნენ ამ გარემოს ზემოქმედების შემცირებაში, თავის სურვილი შეიტანონ. ამ ღილაკს რომ დააჭერენ, მათ ეხსნებათ უკვე გვერდი, სადაც რამდენიმე შეთავაზებაა და მათთვის ყველაზე მარტივი, ყველაზე ხელმისაწვდომი იმ მომენტში შეუძლიათ დააჭირონ ამ ღილაკს და ავტომატურად ხდებიან ამ პროექტის მონაწილეები, ასე ვთქვათ, სიმბოლურად. შემდგომ უკვე შეუძლიათ ის გადააზიარონ თავიანთ ნებისმიერ სოციოლოგიაში, თავიანთ მეგობრები მოიწვიონ ჩართონ ამ პროცესში, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს მივაწვდინო ჩვენი სათქმელი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი გადაცემის მაყურებლებიც ჩაერთვებიან ამ აქტიურ აუცილებლად, მაგრამ კარგი საქმეა. და გახდებიან თქვენი გვერდის აქტიური მომხმარებლები. მარიამ გახარაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ძალიან დიდი მადლობა. მარიამ, წარმატებებს გისურვებთ. მაგდა, კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო მაყურებელს, დღეს ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში პრეზიდენტის ინტერვიუ იქნება ჩვენს ეთერში, სადაც ნამდვილად ყველა იმ თემაზე იქნება პასუხი გაცემული პრეზიდენტის მიერ, რომელიც აქტუალურია ჩვენ ქვეყანაში, განსაკუთრებით ეს არის საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელსაც მთელი ქვეყანა დღეს ერთად ჩართული განიხილავს ამ პროცესს. ველოდებით გადაცემის და გადაცემის შემდეგ ნაწილს, მანამდე კი ვაგრძელებთ ჩვენი გადაცემის შემდეგი ჰეშტეგი პირდაპირ კავშირშია სუფთა ჰაერისა და გარემოს შენარჩუნებასთან. საქართველოში ველოტურიზმის განვითარება საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს, მიუხედავად ამისა, ხშირად გვესმის მოსაზრება, რომ ეკოტურიზმის ეს დარგი სათანადოდ დათვისებული არ არის. ველოტურების დაგეგმვასა და მოწყობას ქვეყნის მასშტაბით ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. Geo Riders ეს არის ქართული ველოტურისტული კომპანია, რომლის მიზანია ველოტურიზმის პოპულარიზაცია და მისი პოტენციალის გაზრდა. კომპანიის საქმიანობასა და გეგმების შესახებ სასაუბროა Geo Riders-ის დამფუძნებელი დათო ჩოხელი, გვიერთდება Skype-ში თბილისიდან. მოგესალმებით, ბარონ დავით. მოგესალმებით ყველას. საინტერესოა, როდით და სად დაინტერესდით ველოტურიზმით? საინტერესო დაინტერესება ნამდვილად ჩემი აზრით და ალბათ საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება, როდის და სად დაინტერესდით ამ საქმით. ჯერ პატარა ბავშვი ვიყავი, როდესაც ველოსიპედი შემიყვარდა. პირველი ველოსიპედი როდესაც უკვე შემიძინეს, იქიდანვე სამ სიყვარული ეს ამ ველოსიპედით სიარული და ბუნებასთან ახლოს ხარ. ბევრად ახლოს ხარ, ბევრად სხვანაირად ხედავ ველოსიპედიდან დანახულ შენ ბუნებას, ანუ საქართველოს უფრო სხვანაირი ხიბლი აქვს ამ ველოსიპედს. ეს იყო როდესაც ის დრო, როდესაც აი მაშინ რუსეთის პერიოდი, საბჭოთა კავშირის დრო იყო, მაშინდელი ველოსიპედით, ანუ როგორც თავიდან დავიწყე ბავშვობიდან, იმის შემდეგ არ შემიწყვეტია უნივერსიტეტში ასე ველოსიპედი დაუტინდი ხოლმე, ერთ-ერთი მე ვიყავი და ამის შემდეგ ბადან დავით, წინა ჰეშტეგი გქონდა ჰაერის დაბინძურებასთან, რაიმე კავშირში ხო არ იყო თქვენი ეს გატაცება? ვარ ქონიათ რაიმე აქტიური ჩართვა ჰაერის დაბინძურებასთან მიმართებაში? ხო არ იყო ეს ერთ-ერთი მოტივაცია იმის, რომ ველოტურიზმი დაკავებულიყავით? იცით რა არის ველოსიპედი? საერთოდ არის ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი. და ეს ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი, რომელიც კოპენჰაგენში მოგზაურობდა ველოსიპედით, ზუსტად მიუძღვნა თავისი მოგზაურობა ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებით, რომ ჰაერში არის იმაზე მეტი პროცენტი ის კარბონატი გამოყოფილი, რომელიც მანქანა და სხვადასხვა ქარხნები აბინძურებენ. და ერთ-ერთი ღონისძიება ესეთი ჩავატარეთ, რამოდენიმე წლის უკან, დაახლოებით 6 წლის უკან,
ეს იყო, რა თქმა უნდა, ეს ველოსიპედი, ველოსიპედით იყო ეს აქცია და ეს იყო მიძღვნილი ამ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩემი ისაც ერთ-ერთი ეს არის პრივილეგია, რომ არანაირი დაბინძურება, არანაირი სხვადასხვა ისეთი რაღაც გამოყენება, რაღაც სხვა საშუალებების. ამიტომ აურჩი ეს იყო ველოტრანსპორტი, როგორც ველოტურიზმი, რომელიც განვითარებულია ყველა განვითარებულ ქვეყნებში, არა მარტო სიტყვაზე რომ ვთქვათ, საქართველოს ჯერ არ აქვს, მაგრამ მთელ მსოფლიოშია რა, ესე რომ ვთქვათ, განვითარებული ეს ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი. და ასევე ჩვენ ამას ხალხი გამოიყენებს ევროკავშირში, ამერიკაში და სხვადასხვა მთელი კონტინენტის მასშტაბით გამოიყენებენ ველოსიპედს როგორც გადაადგილების საშუალებას, ასევე გამოიყენებენ ამას დიდად ტურიზმში. ეს იყო ერთ-ერთი ჩემი მიზანი, რომ გამეკეთებინა სუფთა ჯანმრთელი შემეთავაზები და სუფთა ჯანმრთელი სფერო ამ ტურიზმისთვის და ველოსიპედს. ანუ ჩვენ ხარს უჭერთ მაინც ყოველთვის, მე თვითონ ჯეურაიდერებიდან ვარ და ასევე გვაქვს ველომოყვარულთა კლუბი, რომელშიც 2400 ადამიანი ერთიანდება და ეს ხშირად ვიკრიბებით ხოლმე თბილისის ქუჩებში, ხოლმე გავდივართ, ასევე ეხლაც გეგმავთ ერთ-ერთი ღონისძიება მასეთი მას. ბატონ დავით, საინტერესოა რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს საქართველოში ველოტურიზმი და რა ვითარებაა ზოგადად ქვეყანაში ამ მხრივ? იცით რა არის, ველოტურიზმი საქართველოში ფაქტიურად არავინ არ აკეთებს, იშვიათად შეიძლება ვიღაც არსებობდეს რაღაც თავისთვის აკეთების, ანუ სერიოზულად პროფესიონალურ დონეზე არავინ არ აკეთებს. არ ვიცი ეს რატო, ალბათ გამოწვეულია, რომ არ არის პროფესიონალი გიდები არ არიან და თვითონ ვინც აკეთებს ეს არაპროფესიონალურად აკეთებს ამ იმას. და საინტერესოა ჯეორაიდერსის წვლილი აი ამ საქმეში, რამდენად ეხმარება თქვენი კომპანია ველოტურიზმის განვითარებას და მიზანიც გითხარით, ამ ჯეორაიდერსის მიზანი, მთავარი მიზანი რა არის? ანუ ჩვენი მიზანი არის, რომ განვითაროთ ველოტურიზმი საქართველოში. ჩვენ უკავშირდებით უცხოეთში ყავს პარტნიორები, რომლებიც აგზავნიან ესე ჯგუფებს ველო, ვინც დაინტერესებულია ველოტურიზმით. ჩვენ უბრალოდ არავინ გვერდში არ გვიდა სიმხრივ, ვიტყვი იმას, რომ ყველაფერი ყველანაირად პიარდება, იქ პიარდება ღვინის ტურები, იქ არის სხვადასხვა რაღაცებზე აქცენტი არის გადატანილი, უფრო სხვადასხვა სიტყვაზე დასვენება, ზღვაზე დასვენება სხვადასხვა ადგილებში და ასევე სხვადასხვა თხილამურების სიტყვაზე მაგალითისთვის. მაგრამ ველოსიპედი ჩვენ მიმართეთ ერთხელ ტურიზმის დეპარტამენტს და თხოვეთ, რომ თუ კლიპს გადაიღებდით, გადაიღებთ, შემდეგში ჩავხდეთ მეთქი რა, ველოს გავუშვათ, იმიტომ რომ საქართველო არის ისეთი პერსპექტიული ქვეყანა ველოტურიზმისთვის, რომ უბრალოდ ცუდია, რომ ესე დაიკარგოს. ეს ის რა ქვია, ეს ჩვენი რესურსები, ანუ თუ არ გამოვიყენებთ, ხო, არ ვიცი მაშინ. ბატონ დავით, ერთი ბოლო კითხვას დაგისმევთ. ბოლო კითხვას დაგითხვევთ, ზოგადად ბათუმში და აჭარაში რამდენად არის ხო არ იცნობთ აჭარის რეგიონს და თუ არის პერსპექტივა იმის, რომ განვითარდეს ველოტურიზმი? იმიტომ რომ ზოგადად ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს ბათუმში და ზოგადად აჭარის რეგიონში, რომ გვაქვს ამის პოტენციალი. თქვენ რას ფიქრობთ, ანუ აქვს აჭარას იმის პოტენციალი, რომ ველოტურიზმი განვითარდეს? დიახ, აჭარას აქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აჭარა თქვენ გაქვთ ყველაზე ახლა რაღაც აჭარიდან ერთობით, ზუსტად გეტყვით, რომ თქვენ გაქვთ უნიკალური მთები, ეს ხულოს მხარეს არის, ასევე ხულოდან ბახმაროში გადასასვლელი გზა, რომელიც იდეალური არის ეს პირდაპირ სამთო ველოსიპედისთვის. მე ახლა ვიყავ, მე უბრალოდ გეტყვით, რომ გადავედით ჩვენ აბასთუმნიდან ბახმაროში, ბახმაროდან ხულოში და მერე ჩამოვედით ბათუმში. ანუ რესურსი აქვს, პოტენციალი აქვს მაგ იმას განვითარების. და რა არის საჭირო იმისთვის, რომ განვითარდეს? მოდი აი ესეც გითხრათ, ძალიან კარგი იქნება, ალბათ ბევრი ადამიანი გვისმენს, ვისაც ველოსიპედი ძალიან უყვარს. რო განვითარდეს, ანუ გეტყვით რა. ძალიან მოკლედ რო გვიპასუხოთ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო გვაქვს. კარგი, საჭირო არის ფინანსები ამისთვის, სახელმწიფო დაეხმაროს, გაკეთდეს, შეკეთდეს, ანუ მარკირებები გახდეს, დამარკირდეს ეს გზა. პატარაზე მოიწყოს ველობილიკები, ასევე კანატელოდმენის საბაგირო რო არის სათხილამურო ჩართული, შეიძლება რომ ესაც გამოიყენოს ზამთრის პერიოდში ტურისტების მოსაზიდად. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით. ბატონ დავით გისურვებთ. დავით ჩოხელი გვერდებოდა, ჯეორაიდერსის ხელმძღვანელი. დავით, ჩვენ ალბათ კიდე ერთხელ შევეხებით ამ თემას და აუცილებლად კიდე ერთხელ დაგვაპატიჟებთ გადაცემაში. წარმატებებს გისურვებთ.
გადაცემის ბოლო ნაწილი კი საინტერესო ინიციატივას ეხება, მეტი პროგრამისტი გოგონა პირობითად ასე დავერქვით ჩვენს შემდეგ ჰეშტეგს, რადგან ქვეყნის მასშტაბით მათი ნაკლებობა შეიმჩნევა. GoGo Code ეს არის პროგრამა, რომელიც თინეიჯერ გოგონებს პროგრამირების საფუძვლებს ასწავლის და ზრდის მათ ინტერესს კომპიუტერული ტექნოლოგიების მიმართ. პროექტის ხელმძღვანელი ნინო მაჭარაშვილი ისაუბრებს მიზნებსა და ინიციატივებზე ცოტა ხანში ჩვენ შემოგვიერთება. ქალბატონ ნინო, მანამდე მინდა გკითხო, მაგდა რამდენად აქტიურად იყენებ კომპიუტერულ პროგრამებს, როგორც ვიცი, ეს პროექტი ზუსტად იმასაკის გოგონებისთვის არის განკუთვნილი, რომ ასაკში შენ ხარ ეხლა და რამდენად კარგად ფლობ. თუ ჩაერთვებოდი ამ პროგრამაში საინტერესოა. ამ პროგრამაში მე პირადად ალბათ არ ჩავერთვებოდი, იმიტომ რომ ჩემი ინტერესი საკმაოდ დაბალია ამ საკითხის მიმართ და ზოგადად ვფიქრობ, რომ სწორედ აი ამ ინიციატივით შემოდის ეს პროგრამა, უფრო მეტი ინტერესი და უფრო მეტი ჩართულობა გოგონების მხრიდან კომპიუტერული ტექნოლოგიების პროცესში. ქალბატონ ნინოს საინტერესოა, ქალბატონ ნინო რას იტყვის ამ საკითხთან დაკავშირებით? ქალბატონ ნინო, მოგესალმებით. ქალბატონ ნინო, ჯერჯერობით არ გყავს ხაზზე და მოდი ერთ კითხვასაც დაგისმენ. მაგდა საინტერესოა, თუ გაქვს, ანუ შენც იმ აზრზე ხარ, რომ ქალბატონები უფრო ცუდად ფლობენ კომპიუტერულ სისტემებს, ვიდრე მამაკაცები? არა, არ ვეთანხმები ნატურალურ ამოსასწრებას. ის იმ გოგონებს იმ ადგილებს, რომლებსაც აქვს სურვილი და ინტერესი, საკმაოდ კარგად გამოსდის და ერთხელ შევენია გოგონებისგან, მაგალითად, რომ ბიჭები უფრო კარგად ითვისებენ კომპიუტერულ სისტემებს და რა ვიცი, მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ყველა ადამიანს სწავლის და მონდომების შემთხვევაში მონდომების შემთხვევაში ალბათ ყველა ადამიანი შეიძლება ამ პროფესიის აღვისება. მე ვფიქრობ, რომ მე თქვარი სტერეოტიპი არსებობს საზოგადოებაში და მე მგონი სკოლა უწყობს ხელს სამოში განსაკუთრებით, რომ ეს და იყოს თქვათ ქალისა და მამაკაცის პროფესიები და ქალებს მიაკუთვნებენ უფრო ჰუმანიტარული დარგის პროფესიები. მე ქალბატონ ნინოსაც გკითხოთ, როგორც ვიცი, უკვე ყავს ხაზზე. მოგესალმებით ქალბატონ ნინო. გამარჯობა. საინტერესოა. საინტერესოა, საიდან გაჩნდა ამ პროექტის განხორციელების იდეა და საჭიროება, მოკლედ, თუ არსებობდა ამის საჭიროება? რატომ თინეიჯერები არ ესეც რო გითხრათ, მოკლედ? როგორც მოგესალმებით, ამ პროექტს ახორციელებს ჯამსტარ ჯორჯია და ჯამსტარ ჯორჯი არის ორგანიზაცია, რომელიც რამდენიმე წელია უკვე რაც ვიზუალიზაციების მიმართულებით მუშაობს. და რამდენიმე წლის წინ, დაახლოებით 3 წლის წინ, ერთ-ერთი თემა, რაზეც მუშაობდით, იყო გოგონების ჩართულობა ტექნოლოგიურ სფეროებში. ჩვენი კვლევის მიხედვით აღმოჩნდა, რომ გოგონები და ბიჭები თანაბრად წარმატებულად ფლობენ ტექნიკურ საგნებს, თუმცა გამოკითხვის შედეგად აღმოჩნდა, რომ გოგონები ნაკლებად თავდაჯერებულები არიან, რადგანაც მათ მასშტაბებლები და მშობლები წარხალისებენ ნაკლებად, ისინი ნაკლებად იღებენ შეხებას მასშტაბებლებისგან ფიზიკაში, ქიმიაში, მათემატიკაში არმატებისთვის და სწორედ ამიტომ ისინი არ ირჩევენ ტექნიკურ საგნებს თავიანთი კარიერის გასაგრძელებლად. სწორედ ამიტომ დავინახეთ საჭიროება, რომ გამოკეთებინა პროექტი, რომელიც წაახალისებდა გოგონებს ტექნიკური საგნებისადმი და გამოზიარა საინტერესო რა აქტივობებს ითვალისწინებს ეს პროექტი და რამდენად დაეხმარებიან ისინი გოგონებს აი კომპიუტერული ჩვენების სწავლაში რამდენად დაეხმარება ქალბატონებს. ეხლა მაგდას ვეკითხებოდი, სანამ თქვენ ჩაგვერთვებოდით, რომ არის ეგეც სტერეოტიპი საქართველოს შექმნილი, გოგონები უფრო მწყალად არიან კომპიუტერთან, ვიდრე მამაკაცები. თქვენი აზრით ესეც რო გითხრათ, რამდენად ადვილად ითვისებენ მანდილოსნები კომპიუტერულ სისტემებს? თქვა თვითონვე აღნიშნეთ, რომ ეს არის სტერეოტიპი, რა თქმა უნდა, არ ეფუძნება ეს არანაირ ჭკუასა და ახალგაზრდებულებას. ჩვენ აი სწორედ რასაც გეუბნებოდით, ის თემა, რასაც ჩვენ მუშაობდით, აი ამ პრობლემას უძებნებით ახსნათ. ანუ იმის გამო, რომ ჩვენ აი ეს სტერეოტიპი გვაქვს, სტერეოტიპი უშლის ხელს, რომ გოგონები ნაკლებად იყვნენ ჩართულები ამ სფეროებში და მე რა თქმა უნდა ისინი ნაკლებად არიან წარმოდგენილები და ჩდება განცდა, რომ იმიტომ არ არიან ამ სფეროებში, რომ მათ არ აქვს ამის უნარჩვევები. რამდენიმე პროგრამისტი გოგონა, რომელიც შერჩეული ყავს ამ ბანაკის ინსტრუქტორებად, ისინი არიან ძალიან წარმატებულები, ისეთივე უნარჩვევები აქვთ როგორც მამაკაც პროგრამისტებს და არანაირი საფუძველი არ არსებობს იმისა, ვიფიქროთ, რომ გოგონები არიან ნაკლებად. ამიტომაც ხوارიყო თინეიჯერების ჩართვა, თავიდანვე თინეიჯერების ჩართვა ამ პროექტში. ბანაკის შესახებ რო გითხრათ, მოკლედ თუ შეიძლება.
Anu, asakta chevekhebi moqled. Ratkoma unda mishlovania rom mskavsi temebis shesakheb akhalgazdatavobasa davitsqot saubari, rotsa isini yurchven karieris tvis mimartulebebs da amitomats ak gvak fantsazguli chveni banakis tvis 13-dan 16 lamdi asakis gogonebi. Banaki chatardeba ivlisshi svanetshi da mashi monatsilobis mireba sheezlebat 30 gogonas dasavet sakartvelodan. Tumtsa manamde gvinda gavaketot 4 shabatkulis ganmalobashi tbilisshi igive banaki რათა თბილისელი ბავშვებიც ჩაერთვნენ ამ პროგრამაში და ახლა აქტიურად ვეძებთ პარტნიორს, რომელთა ვის ფინანსური დახმარებითაც შევძლებთ, რომ იგივე ბანაკი გავაკეთოთ აღმოსავლეთ საქართველოს ახალგაზრდებისთვის. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ნინო მაჭარაშვილი გვერთვებოდა თბილისიდან და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აუცილებლად ამ საკითხს ჩვენს დაუბრუნდებით.